თეატრალურ ინსტიტუტში ჩავაბარო და მივედი. სტუდენტები დადიან წინ რა, ვიღაცა ლექს კითხულობს, რაღაცა ერთი კასიო ვერა იძახის. რაღაცებში ერთი მოვიდა და მითხრა, რომ ვინ გეხმარებაო? მე ვთქვი, რაზე მეკითხები? არა, თუ არავინ არ გეხმარება, ტყუილე ნუ წვალობ, ნუ აბარებ რა. არავინ არ მიგიღებს. მე ვთქვი, რომ მეხმარება. ვინო? ხორავა, მე ვთქვი. ხორავა. რა შემოგვა? აუ, შენ ჩარიცხული ხარ და ეგ არა ხარ. ხორავა თუ გეხმარება. ნახევარ საათში შემათრიეს ხორავასთან კაბინეტში. მიუტანა ვიღაცამ ამბავი, დაბლავ ბიჭი დგაო და იძახის, რომ ხორავა არისო, მეხმარება გამოცემზე და ამიყვანეს. აი, ამან ძალიან კარგად იცის, ესე იცოდა ჯდომა. ზის ჭუებ ერთხელ კაცი და აი ესე ახლოს პირველ რაც ნახე და მითხრა, რომ რებს ლაპარაკობ შენო. რა ვთქარ, ბატონ აკაკი, სულ ყველა იძახის, ის მეხმარება, ეს მეხმარება და თქვენ ხო იცით, რომ არა ხართ ჩემი პროტექტორი და მე მეთქი, თქვენზე უკეთესი ვერავინ ვერ მოვიგონე. და შევაშინე მეთქი ისინი. ეტყობა, იმდენად გულწრფელი ვიყავი, რომ აუშვით გამოცდაზეო და გამოცდაზე შევედი, ხორავა. მიყურებს. და ეტიუდი მომცეს, რომ დინარის ნაპირზეო, ერთ ნაპირზე გერმანელები არიანო, მეორე ნაპირზეო ჩვენი ჯარი დახოცილები, განადგურებული, ისინი ბანაობენ, იცინიან და შენ გაახილე თვალები და ფეხი მოგლეჯილი გაქვს, თვალი გამოთხრილი და ასე ჩამტრეული ყველა და ხელია და ისინი ხარხარებენ და აქ დაინახე ტყვიან ფრქვები და შეგიძლია მიცოცდეო და შურისძიო. კაცო, ფეხი არა მაქვს, თვალი არა მაქვს. ფიქრობ, კაცო, რანაირად გავაკეთო და ქალბატონო, მე ვთხარი, ვინც მაძლევდა ამ ეტიუდს. მე ვთხარი, მაგის სასწავლებლად მოვდივარ აქა და მე ვთხარი, ახლა რანაირად გავაკეთო ეგ და არა. კარგია, მოდი აქ ჩემთანო, ხო რა დამიძახა და მივედი. პაემანზე ხარ, ელოდები გოგოს. აგვიანებს, არ მოდის, დაიხედავ საათზე, გავიდა 10 წუთი, ნახევარი საათი, აგვიანებ, არ მოდის, იყურები, ვიღაცა გამარჯობა ბატონო, გაერა ხალხი დადის, თან მიხსნის რა უნდა გავაკეთო და ბოლოს გამოიერა გოგომ და გაგიღიმაო. შენც გაუღიმეო, მე გაიერა და მოხედა კიდე გაგიცინაო ესა და მე ვითი ერთი ჯანდაბარი ქალსო და გაეკიდი ამ გოგოსო და ეს ეტიუდი რომ დამთავრდა, ისტერიკული სიცილი, მთელი კომისია ხარხარებდა. რადენ მართა ხელი კი არ ჩავიქნიე, შევაგინე თუნდაც.